Strategia Ahmashenebel ithovs sheiknas normebis paketi tu rogor igrzaleba rusetis mimartulebit sanktsirebuli produktsiis tranziti. Georgi Vashadze iniciativit kveqnis premier-ministrsa da martveli partiis tamshdomares mimartavs. Misi tkmit regionshi arsebuli umdzimesi vitarebidan gamomdinare mtavaria sakartveloshi mshvidobisa da usaphrtqobis uzrunvelqopa. Auchilebelia imistvis rom daikhuros sakitkhi sanktsiebis gverdis avlastan dakavshirebit sheiknas შესაბამისი ამ კრძალავი ნორმების პაკეტი, კანონი თუ კანონქვეყნებარე აქტები, რომლითაც გაწერილი იქნება როგორ კრძალავთ რუსეთის მიმართულებით საქართველოს გავლით სანქცირებული პროდუქციის ტრანზიტს. Აუცილებელია შეიქმნას კანონები და კანონქვეყნებარე აქტები, რომ ყველა მებაჟემ, ყველა მესაზღვრემ, ყველა პოლიციელმა, ყველა საჯარო მოხელემ იცოდეს კონკრეტულად რა ტიპის პროდუქცია ტრანზიტია აკრძალული. Აკრძალვის შემთხვევაში, ამ პროდუქციის გამოვლენის შემთხვევაში, რა ხდება, რა რეაგირებას ახდენს საქართველოს შესაბამისი ორგანოები, რომ მყარი სტატუსი დასავლეთის პარტნიორობის შევინარჩუნოს საქართველო. ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, მათ შორის უმთავრესმა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორმა, ისეთი როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ყველა აი ამ ხალხმა გაიგო საქართველოს მოქმედებები, რასაკეთებს ამ დროს საქართველო. თურმე ჭიჭე ვაშაძეს აღმოუჩენია, რომ არის რაღაც ისეთი ჯადოსნური, რომელსაც არაკეთებს ქვეყანა და მან იცის მხოლოდ ეს გააკეთებდა. ეს არის პოლიტიკური ამორალობა და თქვენ იცით, რომ ბატონი ჭიჭე ვაშაძე გამოირჩევა განსაკუთრებით პოლიტიკურ კეკლუსობაში და თქვენ არაერთხელ და მათ შორის საზოგადოებამ იხილა ის პოლიტიკური ცირკი, რომელსაც რა თქმა უნდა რომ წარმატებით ამ როლს ნამდვილად წარმატებით ართმევს.